Cartoli Sergeant, Romosat Avganici, Bolo, Atitris Ganmalo, Bashed, Zebden, Gardat Sulilia, Informatia Media Stavda, Swiss Minister, Masagan, Gebo Briefing, Zemiatoda, Irakli Alasania, Ganshadebit, Anshadebs from Sergeant, Georgi Kikazis, Ojars, Informatia, Pira, Dad Miatoda, Damatam Zimarigamo, Utshada, Ministry Gardat Sulis, Sam Hedros Gamos, Rulet, Sakartolos, Usam Zimrebs, Dambobs from Queranam, Didisabzolo, Gamot, Stilebounda, Dagro, Stratam, Gauzi, Shemtrovi, Aragan, Mordes, Alasania's Informatit, Gardat Sulkikaz, Sam Shoblo. Უახლოს დღეებში გადმოასვენებენ. Დღეს არის უმძიმესი დღე პირადად ჩემთვის, თავდაცვის სამინისტროსთვის და სამხედრო შეერაღებული ძალებისთვის. Სერჟანტი გიორგი კიკაძე, რომელიც 19 დეკემბერს დაიკარგა ავღანეთში და მას მერე მიმდინარეობდა საძიებო სამუშაოები, დღეს აღმოჩენილი იქნა მისი ცხედარი. Ჩვენ ყველანი ძალიან ღრმა მწუხარებას და სამძიმარს უცხადებთ დაღუპული იკაძის ოჯახს. Მე პირადად და გაერთიანებული შტაბის ხელმძღვანელმა ბატონმა ძნელაძემ მოვინახულეთ ოჯახი, ჩავაყენეთ საქმის კურსში. Მე მინდა პირადად დიდი ბოდიში მოუხადო გალტონ ნინოს, გიორგის დედას, რომ ამ დღეების განმავლობაში ალბათ ჩემთან სამწუხაროდ ზომაზე მეტად აუმაღლე მოლოდინი რო შვილი ოჯახში მშვიდობით დაუბრუნდებოდა.